შაბათს საღამოს ეთერში. ფრაზები, რომლებსაც ოპტიმისტები მეუბნებიან. ტანთან შედარებით კერდი გაქვს დიდი. უკარაჩა გივია, 7 ცოლი ყავდა და არც ერთი შვილი. ფრაზები, რომლებიც არ უნდა თქვა სექსის დროს. არ მოვიდა ჩემი ჯერი? გულის მოგების ყველაზე ხიარული მეთოდი. მანსანკანი მაგარი თამაშია. ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი აღზარდა. მართალია მე ვერ ვიხსენები ვინები არიან, მაგრამ ხო აღზარდა. შაბათს საღამოს ეთერში. ორფუჯი ნანა საუბრის დროს შიშინე. რა ცინე და მოიგე.